მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო, ჩვენ ვიღებთ უკვე მეორე მორიგ ეპიზოდს, მაგრამ ამჯერად მარტო ვიღებ და შემდგომშიც ვეც შემოგვიერთდება. ჩვენ გადაწყვიტეთ, რომ გადასულიყავით სხვა ადგილას, მოგვეძებნა სხვა ადგილი და ავაშენეთ, რა თქმა უნდა, სხვა სახლი. რადგან ერთი იდეა დაგვება და გვინდა რომ ანუ მაინც თავისუფლად მთლიანად გამოვიკვლიოთ და დავიწყებთ. კაი, დაგაცალიერებინე ჩვენ სახლს, მანამდე შევშლი კამერას. კამერა შეიცვალა. როგორც წინა სახლი, აქ ისე დიდი სახლი რა ეს და წვიმის გარეთ მეგობრებო. წვიმის გარეთ მეგობრებო. კაი, ეს პატარა ივანი არის, გავიდეთ გარეთ. ამჯერად მე ახლა სახურავზე ვარ ასული და ჩავიდეთ სახლში ახლა. ეს სახლი, მეგობრებო. ეს ბესოს ლოგინი, ეს კიდე ჩემი ლოგინი. ხო, აქ გვაქვს ჩესტები, შიგნით აქ ბლოკები დევს. აქ საჭირო ნივთები, რა თქმა უნდა. გაქცევებული ბუხარი, ეს უსარჯებლო ნივთებისთვის, ეს კიდე საკვებისთვის, მეგობრებო. მე უკვე გამზადებული ვარ და მინდა რომ მარტო გამოვიკლიო ქეივი. მე აღმოვაჩინე სახლთან ქვემოთ თურმე ყოფილა უზარმაზარი, რავი, დიდი გამოქვაბულია და ანუ სანამ დავიწყებდით ამ ეპიზოდის გადაღებას მე და ბესომ, ეს ქეივი გამოვიკვლიეთ ცოტათი და ლამის დავიკარგეთ შიგნით. ძალიან დიდი გამოქვაბულია ესე. და ეხა მე გამოვიკლევ ანუ სხვა გზით წავალ, რა თქმა უნდა, არა, არა, აქეთ ვიყავით მე და ბესო. აი იქით წავიდე ეხა მე. ხო და ანუ თქვენთან ერთად მეგობრებო გამოვიკვლევ ამ ქეივს. მარტო ვარ და ძალიან ძნელი იქნება ახლა მარტო თამაში მაინკრაფტში და მინდა რომ, რავი, პატარა ის გადავიღო რა ეპიზოდი. კაი, დავიწყოთ. ეხა მე ჩავალ დაბლა მეგობრებო. ჩავიდეთ, ჩავიდეთ, ჩახტა. გავიდეთ. ანუ აქეთ კი ვიყავით. არა, არა, შემეშალე, ბოდიშით, ბოდიშით. ახლა მე ჩავალ დაბლა, მაგრამ ამას მოვანგრევ. აჰა. ემასაც მოვანგრევ მეგობრებო, ჩავხტეთ. აჰა, მე მგონი ეს არის ასასვლელი კიბეები, კი, სწორი ვარ. ეს კიდე პირიქით ჩასასვლელი მეგობრებო. ეს კიბეები რატო ვერ ავხვდი? ეს კიბეები კიდე დაჟე სხვა ქეივს უკავშირდება, ასე ვთქვათ. კაი, მოდი ეხა მე სხვა გზით წავალ მეგობრებო, მაგრამ აქ ის არის. კაი, მაშინ ისევ დაბლა ჩავალ მაშინ და სხვა გზით წავალ ისევ. და ჩავედით, ნახეთ რა ხელაა მეგობრებო. ხო, აქ რა გუშინ ძალიან ბევრი ვიპოვეთ, აქ რა დატოვეს. ხო, რაღაც ლურჯი რაღაცა ვიპოვეთ მეგობრებო და ანუ ვერ გავიგეთ რა არის და თხოვთ კომენტარებში დაგვიწეროთ რისთვის გამოიყენება ეს ლურჯი რამ რაღაც. კაი, იქით, ანუ რა, ხო, ამის გათხრა უნდა გავაგრძელო მე. ამისთვის მაქვს წამოღებული წერაქვი მეგობრებო. ეს ბლოკები, ესეთი ბლოკები რაღაც ძალიან ნერვებს მიშლის. ნახეთ, ვერ ვიძლევ ზედანაირ ზეწოლას. ნახეთ როგორ ვარდება. ანუ მე და ბესომ არ ვიცოდეთ რომ ესეთი ბლოკები ანუ არ ჩერდებოდა ჰაერში, ამიტომ რამოდენიმეჯერ თავზე დამეცა და ლამის მომკლა. აჰა, ძლვის ბლოკები ვიპოვე, მაგრამ ნახეთ. სულ ესეთი ისენია რა. უაიმე, ქვანახშირი გამომრჩენია აქ. მეგობრებო. აჰა, ზემოთაც ყოფილა მეგობრებო ქვანახშირი. ვერ და ოჰოჰოჰო, რამდენი ყოფილა მეგობრებო და მე ვერ შევამჩნიე.. ვაიმე რამდენია? პესოს გაუხარდება რა თქმა უნდა. აჰა. აქ უკვე ისე ღრმა ვარ მეგობრებო, ღრმა იმაში ვარ ჩასული, რომ ანუ უკვე ვეღარ ვამჩნევ წვიმის ხმას. მაგრამ გარეთ მეგობრებო, თავს ხმა წვიმა არის, თავს ხმა. როგორც ჩანს, აი ნახეთ, ლამის კიდე დამექვა თავზე ეს. ესეთი ბლოკი. ძალიან ფრთხილად უნდა იყო მაგ ბლოკ, ფრთხილად უნდა ვიყოთ ხოლმე მე და ბესო მაგ ბლოკთან, თორე რამოდენიმეჯერ იყო ისეთი ფაქტი, რომ ლამის მოვკვდით. აჰა, ანუ თორჩები ეხა იმდენი გვაქვს, რომ რავი, მე მგონი გვეყოფა, ხო? მე მგონი უნდა გვეყოს. ახლა მე თორჩით აქ გავანათებ, თორე. აჰა. მე მინდა ეს. და რაღაცა ვიპოვე, მეგობრებო. აჰა, აი რაღაცა. არ უნდა ისა რაღაცა ვიპოვე. ეს არის ფლინტი, მეგობრებო. ამ ფლინტის მეშვეობით ჩვენ გავაკეთებთ ისრებს გავაკეთებთ. აჰა. უი, რითი ფლინტით ჭრიდი? მე მინდა ეს საწავი და წერაქვი. წერაქვი. აი. გავაგრძელოთ მეგობრებო. აჰა, ერთი წრეში რაღაცა ქონია. ამ ბლოკს. აი კიდე მეგობრებო. კიდე გავჭერით. აჰა, აი კიდე ერთი ორი ცალი ისა. აჰა. გავაგრძელოთ 9. ეხა მე ყველაზე ძალიან მჭირდება რკინა მეგობრებო და ოქრო რა თქმა უნდა. ანუ რკინის წერაქვიც წამოღებული მაქვს მე ყოველ შემთხვევისთვის, რომ ანუ რკინა, ანუ რამე ვიპოვო, შეიძლება რკინა ვიპოვო, ანუ ოქრო ვიპოვო შეიძლება და ანუ ოქროს თუ ვიპოვი, უკვე ქვის იმით არ შემიძლია, რკინისით უნდა ამოვთხარო. აი აქ გუშინ მე და ბესომ იმდენი რკინა და ოქრო ვნახეთ, რომ რავი, აქ ჩიხია მეგობრებო, აბა იქით წავიდეთ. ძალიან ძალიან დიდი ქევია, რავი, პირველად ვარ ესეთ დიდ გამოქვაბულებში, პირველად ვარ ნამყოფი ესეთ დიდ გამოქვაბულებში. ნახეთ რა მხელა არის. იქით კიდე ორი გასასვლელია, აქეთ და მარცხნივ და მარჯვნივ. მე ეხა წავედი მარცხნივ, როგორც ხედავთ. აჰა, აქ ჩიხია მეგობრებო, ამიტომ აქ არაფერი გვესაქმება აბა წავიდეთ ეხა მარჯვნივ. აი გვერდზე შევხვიდეთ მეგობრებო. აი ესე ჯერ დავაკვირდი აქ რკინა ხო არსად არის. ესე კარგად გავანათებ. აჰა. რკინა გვინდა ჩვენ. რკინა, არ არის რკინა. წავედით, წავედით. და კიდე ნახეთ იქით ერთი გასასვლელი მეგობრებო და აქეთ კიდე ერთი გასასვლელი. თუ არ ვცდები, იქით არ ვართ ნამყოფი, რადგან შუქები არ არის. ლომად. აი ნახეთ კიდე ერთი, ანუ ისა რა. მაგრამ ამდენი ნახეთ დაბლა კიდე როგორ ისე ბევრია. აი ახლა ამას ამოვთხრი მეგობრებო და შეიძლება რკინას აღმოვაჩინოთ. ანუ არ იყო ხოლმე შემთხვევები, რომ ყოფილა ხოლმე ქვანახშირთან. ახლა დაბლა კიდე ჩასასვლელია მეგობრებო. ნახეთ. მაგრამ თუ არ ვცდები ეს იქ ჩავა დაბლა, აჰა. აი გასაგებია. აჰა, იქ ჩასვლა ნამდვილად არ მინდა ჯერ. და ისა ჯერ იქით წავიდეთ. აჰა, აქ კიდე ერთი შესასვლელი დაბლა. მე და ბესო გუშინ იქიდან ძლვის ამოვედით მეგობრებო და იქით მაინტერესებს, იქით დიდზე არაფერი გამოგვიკლევია იქით. რავი, დაბლა ლავებია, ლავა არის ძალიან ბევრი. აი, გვერდიდან შემოვუვარეთ, ამაზე კიბეები გავაკეთეთ. ხო, აი აქეთ ნახეთ, უკვე აღარ არის გამოკვლეული აქ. აი, რკინა ვიპოვეთ მეგობრებო. და ზომბი მეცვლის. აი, ზომბი. კლავს, კლავს. და გადავრჩით მეგობრებო, გადავრჩით ნამდვილად. შიამ. აჰა, შევჭამეთ მეგობრებო და გადავრჩით, ნამდვილად გადავრჩით. მაგრამ რკინა სად იყო მეგობრებო? აი რკინა. აჰა. აუ, ერთი რკინა არის რა. მაგრამ ბევრი რო ყოფილიყო, რაღა თქმა უნდა უკეთესი იქნებოდა მეგობრებო. აბა პატარაზე, ცოტა პატარაზე გავთხრი, იქ რომ კიდე იყოს რამე რა. არა, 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 მგონია იყოს, კაი, წავიდეთ მაშინ. წავიდეთ, წავიდეთ მეგობრებო, ნახეთ რამდენი ისრებია. აჰა. კაი, წავიდეთ, წავიდეთ. აი იქით ვაფშე არ არის გამოკვლეული, აბა გავანათოთ. წყალი მეგობრებო. საიდან მოდის ეს წყალი? ჩემ მინდა, ჰა, ბლოკები გვაქვს, კი. წავიდეთ, გავანათოთ ბლოკები. რაიმე, რაიმე. აჰა, ზემოთ წყალია. ბლოკი გვჭირდება. აჰა. და წყალიც შეწყდა მეგობრებო. ეს ვაიმე, რკინების გროვა ყოფილა მეგობრებო და მე კიდე მივდიოდი იქით. ნახეთ მეგობრებო, იღირბლიანი ვარ ნამდვილად. რო ნახეთ რამდენი რკინა მიპოვე. ანუ ვინც არ იცის და ჩემ როგორც მე, ანუ ახალი დაწყებული აქვს მაინკრაფტი, ამას გადაამუშავებ, ანუ ბუხარში გამოწვავ და მიიღებ რკინას მეგობრებო. რკინას იღებ. რკინისგან შეგიძლია დაამზადოთ შემდგომ უკვე, ანუ შეგიძლიათ დაამზადოთ ხმლები, წერაქვები, მაისური, რავი, შარვალი, რავი, უამრავი რამ, მაგრამ მედაბესო ყოველთვის აბჯარს ვიკეთებთ ხოლმე რა, ასე ვთქვათ. აი კიდე მეგობრებო რკინა ვიპოვე. ნახეთ იქ რკინა თორჩთან. აჰა, მე ხა ზემოთ სასასვლელი მჭირდება. დაიცა წერაქვი რისთვისა გვაქვს? დაიცა. აჰა. გადავახტით. აჰა, ასასვლელია იქით. აჰა. აჰა. დაიცა მე მინდა ეხა წერაქვი, ეს წერაქვი მიფუჭდება. მალე გაფუჭდება, მალე. დაიცა სად არის რკინა? აჰა, აჰა, რკინას ეხა მოვტეხებ. ეს ხელს მიშლის ნამდვილად. ესეც ხელს მიშლის. აჰა, და აი რკინების გროვა მეგობრებო. აჰა. იღრბლიანი ვარ მეგობრებო, ნამდვილად, ნამდვილად. აჰა, აი. ბიჭ ზომბი ნეტა საიდან მოვიდა ეს რო ის რო და მომეპარა უკნიდან, მოპარვა იცის ხოლმე მაგან, როგორც კრიპერმა. აჰა. უკვე 16 რკინა გვაქვს მეგობრებო. უკვე შარვალიც გამოგვივა. მაისური როგორც დაინახეთ უკვე მაცვია. კაი, წავიდეთ, თორჩი გვინდა. თორჩი ავანთეთ. აქ დაბლა ხო არაფერია და ისე. კიდე კარგად შევამოწმოთ, რომ არაფერი გამოგრჩეს. აჰა. აჰა, აჰა. აქ ავანათოთ. აქ რა ხდება? კარგად შევამოწმოთ. რავი, ბევრი რკინა მინდა, ბევრი რკინა. ისა, მე მგონი ჩიხს ვუახლოვდებით, თუ არ ვცდები. კი, მე მგონი. კი, აი ჩიხია უკვე მეგობრებო იქით. მაგრამ მაინც რო გულდასმით შევამოწმოთ, იქით მაინტერესებს რა ხდება. და რკინა მეგობრებო, კიდე ერთი რკინა. აჰა, კიდე ერთი რკინა მეგობრებო. აჰა, აი ეს კიდე კაი შევამოწმეთ. უკვე სახლში მივდიოდი და რავი, ეპიზოდი უნდა დავემთავრებინა. ო, რაც თორს ჩავანთებ, თორე აქეთ უკვე ბნელა რა მალე ღამდება. კაი. უკვე იქით აღარაფერი აღარ არის. ბარემ ამ იმას ნამეებს მოვასუფთავებ. როგორ მაინტერესებთ იქით რკინა თუა კიდე. წერაქვი მიფუჭდება. მე მგონი ბოლო დარტყმა იქნება და გაფუჭდება. აი გატყდა მეგობრებო, გატყდა. მე სხვა წერაქვებს უნდა წამომიღო. აი, სხვა წერაქვი ბოლომდეა სავსე მეგობრებო. ვიცოდი რომ გამიტყდებოდა გზაში, გამიფუჭდებოდა. და წინასწარ ბევრი დავამზადე. რომ ქევი უნდა გამოგვეკლო მედაბესოს, გამოგვეკლია მედაბესოს. აჰა, აბა, ესე გავტეხოთ. შემდგომ, როგორც წეღან გითხარით, ამ იმებს გადავამუშავებთ. ესე დაბლაც ჩავტეხოთ, ანუ დაბლაც ბევრჯერ ყოფილა, რომ ყოფილა ხოლმე რკინა, ბევრი რკინები, მაგრამ გუშინ ოქროები ვნახეთ, ძალიან ბევრი მედაბესო, ანუ დაიმონდები ვნახა ბესო. რავი, ძალიან ბევრი იყო, ანუ არ მინახა არასდროს მაინკრაფტში დაიმონდი. ანუ თუ თქვენაც არ იცით, დაიმონდი გამოიყურება მწვანეფრად, ანუ როგორც რკინა ოღონდ მწვანე ფერია ის. მწვანეა და ოქრო კიდე ყვითელი. და როგორც რკინას ისე გადაამუშავებ, ანუ ბუხარში გადაამუშავებ, ბუხარში დადებ, გადაამუშავებ რაღა თქმა უნდა და მიღებ ოქროს. მერე ამ ოქროსგან craft table-ში როცა შეხვალთ, იქ გიჩვენებთ რა გინდა რომ გააკეთოთ, ანუ ხმალი გინდათ რომ გააკეთოთ თუ აბჯარი. სამოსი ან შარვალი ან ფეხსაცმელი. მე ხა ამჯერად მაქვს მარტო ისა მაქვს რა, მაისური გაკეთებული, არა, არაფერი არ არის აქ, აღარ არის მეგობრებო. აბა ერთი გვერდებზე შევამოწმოთ და თუ არ არის სახლში დავბრუნდებით მეგობრებო და გავიკეთებ შარვალს, ან ხო, უფრო შარვალი მგონია. აჰა. დაიცა ესეც, ესეც, ეს ავანგრიოთ. აჰა, ავედით. კაი, ეხა მე სახლში დავბრუნდები მეგობრებო. რკინები ვიპოვეთ. დაიცა, იქით ჩიხია არაფერი. აჰა. თორჩებისთვის მასალა გვაქვს, ანუ რკინებიც გვაქვს. ესე იქით რა ხდებოდა? ნელა-ნელა ჩავარდეთ, აჰა. გადავედით, მეგობრებო. ორი წუთი, ორი წუთი, ორი წუთი. ჯანდაბა, სად ჩავარდი და იცა გავანათო. სადა ვარ? ოპა. აი მე რკინა მიჭირავს ხალხში. ავიდეთ, ავიდეთ. აქ ნამდვილად არ მინდა. ესე რკინა არ მომელანდა, მომელანდა ნამდვილად. კაი, ლავა ხედავთ იქით ლავა არის. აი მე ზომბების გროვა იქ დაბლა ნახეთ. ერთი მოვინახულოთ. ზომბებო, როგორ ხართ? დაგეხმაროთ? ჯერ თორჩით გავანათოთ. მოდი ჯერ ვაიმე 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 ვაიმე. ეს რაღა ჯერ შეტანა. აჰა. სადღაც სამი ზომბი მეგობრებო. არა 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 არა. აჰა. ორი ზომბიც. ერთიც და ეგ არის, ეხა მე ავაგზავნით. ერთად. აჰა. არა, არა, წყალი საიდან? აქედან მოდის. აჰა. წყალი დავკეტეთ მეგობრებო, როგორ მაინტერესებს ეს როგორ. ოპა, აქ რატო არ წყდება წყალი? აბა ეს იქით გავსურეთ. ოპა, აი ლავა. ვაიმე, ვაიმე, არ შემისვეტოს. აჰა, წინ, წინ, აჰა. ლავებია მეგობრებო. და გამოვედი ძლივს. და აქ რამე. ესე ვქნათ თორე. აჰა, ეგ არის. წავიდით. აქ მედაბესი ნამყოფი ვართ, ესე იგი თორჩები არის. თორჩებია გაკეთებული. ვაიმე საჭმელი დამედროპა. აჰა. ესენი აქ რატოა ვერაფერი? აჰა. ანუ ეხა ამას მოვანგრევ და წავედით. აქ სადღაც კიბეები უნდა იყოს. აუ, თვითონ გზა აღარ კეთდება. წაიცათ. ამას მოვანგრევ, მოვიცავ და დარჩი. აჰა, გავანახეთ. დაიცა კიბეები სად არის? აა, ვიღაცა მეტყავს, ვიღაცა მეტყავს. პატარა ზომბი. ლამის მომკლა მეგობრებო. ლამის. იქიდან არის გზა, სულ მავიწყდე რა, ანუ გუშინაც უამრავჯერ და ნახეთ აი ეს რა მხელა არის. არა. ძნელია რა. აუ, ესე თავს მოვიკლავ. აჰა. და ავედით მეგობრებო. აა, დაიცა. ოჰო, გადავხდით. აბა, ეგ დაბლა ბევრი წუთი რა ხდება? აა, იქ უკვე აღარაფერი. წავიდეთ იქით, მაგრამ აქ არ ჩავარდეთ. რა ხელა არის? დაიცა ორი წუთი დაბლა. კაი, კაი, წავიდეთ ეხლა და აი. წინ. აჰა. მარა დაიცათ დაბლა ჩავიდეთ ჩვენ. ხო, აი აქ. და ზომბი უნდა მომეკლა. სადღაც დავინახე, აი აქ გავუწყვეთ პირველ ეპიზოდს მეგობრებო. აი აქ შიგნით. აი ეს არ გამოიკლევია. მე მგონი ეს დაძაბული სიტუაცია, ამიტომ კარგად ბრძანდებოდეთ კვლავ მეგობრებო. ნახვამდის და შეხოთ მოიწონეთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ.